ერთ-ერთ ინტერვიუში ისიც გაქვთ ნათქვამი, საკმაოდ დიდი ბავშვი ვარ და მე უფრო ცუდად ვიქცევი სახლში, ვიდრე ბავშვები ვარ. რას აფუჭებთ ხოლმე ბოლქვაძეები? <laughs> და ხანდახან ვცდილობ, რომ მე უფრო ცუდად მოვიქცე და ვითამაშო მათთან ერთად, იმიტომ რომ ეს იმდენად იშვიათად ხდება. ყველაზე მეტად ამაზე მწყდება გული, ისინი იზრდებიან და მე მათთან ერთად უფრო მეტად ვერ მოვასწარი, ან ვერ ვასწრებ მათ ცხოვრებაში ყოფნას და მათთან ერთად გართობას და ბავშვობას. და ცუდად იქცევა, აი როგორ იქცევა ცუდად ზვიად ბოლქვაძე? ალბათ უფრო აი მეტად ვცდილობ უფრო მეტად ბავშვური ვიყო ხანდახან და მეტად გადაჭარბებით, მაგალითად იუმორშიც და ბევრ რამეში, ეხლა კონკრეტულად ხა აი როგორ გითხრათ? ისეთი რომ ვერ წარმოიდგენენ შეიძლება. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ისედაც დამძიმებულ სოციუმში მათ რაღაც სჭირდებათ თანამოაზრე. ამას ვერ ვახერხებ ხოლმე ხშირად და სულ მიფიქრია, რომ ალბათ გაცილებით უკეთესი მამა ვიქნებოდი, რომ მოვახერხო სულ ვიყო მათ ასაკში და მათი ისე სათქმელად ადვილია, რა თქმა უნდა, მეგობრები ვართ ჩვენ, მამები რაღაცა, მაგრამ აი ის რაღაცა ტემპერატურა ემოციებისა, რაც მათ აქვთ, ის ფიქრები, ის რაღაც ოცნებები და ხედვები, მათთან აი იქ ჩასვლა ძალიან ძნელია ჩვენთვის უკვე, რომ მთელი დღე გარეთ ვართ, დაკავებულები ვართ, საფიქრალი გვაქვს ბევრი და მერე შევხედავთ, რომ უკვე გასულა ერთი წელი, ორი წელი, სამი წელი, მერე წვერი ამოსვლიათ უკვე და ასე შემდეგ.